მოგესალმებით, გაგაცნობთ კორონავირუსთან დაკავშირებით დღეის მდგომარეობით არსებულ უახლეს სტატისტიკურ მონაცემებს. Ინტენსიური ტესტირების ფარგლებში გასული 24 საათის განმავლობაში ქვეყანაში ჩატარდა 14.827 კვლევა ვირუსზე. Მათ შორის 7.997 კვლევა ანტიგენის ტესტით, ხოლო 6.830 კვლევა PCR ტესტით. Ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 903 ახალი დადასტურებული შემთხვევა. Ხოლო ქვეყანაში პანდემიის გავრცელებიდან დღემდე დადასტურებული შემთხვევების საერთო მაჩვენებელი შეადგენს 251.974-ს. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯანმრთელდა 636 პაციენტი, ხოლო ჯამში გამოჯანმრთელებულთა საერთო რაოდენობა შეადგენს 228.727-ს. ბოლო 24 საათში გვაქვს ვირუსით გარდაცვალების 24 ახალი შემთხვევა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე კი ვირუსით ჯამში 3022 პირი გარდაიცვალა. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 903 ახალი შემთხვევიდან დედაქალაქისა და რეგიონების მიხედვით მაჩვენებლები გამოიყურება შემდეგი სახით. თბილისში დაფიქსირებულია 469 ახალი შემთხვევა, აჭარაში 42, იმერეთში 107, ქვემო ქართლში 44, შიდა ქართლში 51, გურიაში 12, სამეგრელო ზემო სვანეთში 73, კახეთში 47, მცხეთა-მთიანეთში 18, სამცხე-ჯავახეთში 24, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 6 ახალი შემთხვევა. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა ქვეყანაში არის 10.189, საიდანაც 3.367 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოში, მათ შორის თბილისის კლინიკებში გადანაწილებულია 1663 პაციენტი, აჭარაში 251, ხოლო იმერეთის რეგიონში 667. ამ ეტაპზე ქვეყანაში მძიმე პაციენტია 733 პირი, მათ შორის თბილისში 317, აჭარაში 45, ხოლო იმერეთის რეგიონში 185. მძიმე პაციენტებიდან მართვითი ხელოვნური სუნთქვის აპარატზე ამ ეტაპისთვის იმყოფება 218 პაციენტი, მათ შორის 158 პირი თბილისში, აჭარაში 3, ხოლო იმერეთის რეგიონში 26. 479 ადამიანი მოთავსებული ყავს ამ ეტაპისთვის კლინიკურ სასტუმროებში, მათგან 227 პირი თბილისში, 175 აჭარაში, ხოლო 22 იმერეთის რეგიონში. 6.343 პაციენტი ვირუსის მკურნალობის კურს საცხოვრებელ ბინაზე გადის. საკარანტინო სივრცეებში მოთავსებულია 523 პირი, მათ შორის თბილისში 204, აჭარაში 115, ხოლო იმერეთის რეგიონში 9. 6 ოქტომბრიდან 21 იანვრის ჩათვლით პერიოდში სახელმწიფო საზღვრებიდან საკარანტინო სივრცეებში ჯამში გადაყვანილია 21.743 პირი. ამ ეტაპისთვის თვითიზოლაციაში იმყოფება 20.221 ადამიანი, მათ შორის თბილისში 11.602 პირი, აჭარაში 1501, ხოლო იმერეთის რეგიონში 2108. ეს გახლავთ სტატისტიკური მონაცემები, რომელიც 22 იანვრის მდგომარეობით უახლეს სტატისტიკურ მონაცემებსა და ქვეყანაში არსებულ ეპიდემიოლოგიურ ვითარებას ასახავს.